22 აგვისტოს ტყიბულში უკვე ტრადიციად ქცეული ბავშვთა საჭადრაკო ფესტივალი ტყიბული 2019 დაიწყო. მასში მონაწილეობას საქართველოს სხვადასხვა ქალაქებიდან ჩამოსული 70-მდე მოჭადრაკე მიიღებს, რომელთა შორის საქართველოს ჩემპიონები და ევროპის პრიზიორებიც მონაწილეობენ. შეჯიბრება 4 ასაკობრივ ჯგუფში 8, 10, 12 და 16 წლამდე ვაჟებსა და გოგონებს შორის გაიმართება. თამაშები შვეიცარიული სისტემით 7 ტურად ჩატარდება. Ფესტივალის გახსნას ამ დღეს საქართველოს პარლამენტის წევრი ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე, უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე კონსტანტინე კუბლაშვილი და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოთა წარმომადგენლები დაესწრნენ. მათ მონაწილეებს ფესტივალის მნიშვნელობაზე ესაუბრნენ და წარმატებები უსურვეს. დარწმუნებული ვარ, რომ აქ ჩვენ ბევრი ყავს ტოლსტოი, ნონა გაფრინდაშვილისა, ნონა შენგელიასი და იმ სახელოვანი სპორტსმენების, რომლებიც ყავს საქართველოში. და ეს ადამიანები არიშურებენ ძალღონეს და საცურაო აუზი უნდა აღდგეს, სპორტის სასახლე, ჭადრაკს უდიდესი ტრადიციები აქვს და უნდა ვიცხოვროთ სპორტული ცხოვრებით, ამით გამოვიჩინოთ თავი. მე მინდა ყველა მონაწილეს უსურვო წარმატება, არა მხოლოდ დღევანდელ შეჯიბრებაში, არამედ ცხოვრებაში. განჯისხის შედეგები განთავსდება საერთაშორისო საიტზე, sachez.com-ზე, რაც ყველა მონაწილეს და ყველა გულშემატკივრს შეიძლება იხილონ ამ განჯისხის. ასევე საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის საიტზე გაშუქდება ეს შეჯიბრება. მადლობა ცოტა კიდევ დღეს მომბრძანებულ სტუმრებს, მასპინძლებს შეიძლება ესე თქვა, როგორც პარლამენტის დეპუტატს, მაჟორიტარ დეპუტატს, ასე მე მინდა ბატონ კოტეს გადავხვალ მადლობა და ადგილობრივ თვითმმართველობას, რომელიც თითქმის უკლებად იყო მომბრძანებული, ეს იმის ნიშანია, რომ ტყიბულში კიდევ უფრო მიექცევა ჭადრაკის ყურადღება, კიდევ უფრო განვითარდება ეს სპორტის სახეობა, რაც რა თქმა უნდა საქართველოს კარგ მომავალზე იმოქმედებს ადებითად. შეჯიბრების ორგანიზატორები საქართველოს, იმერეთისა და ტყიბულის ჭადრაკის ფედერაციებთან ერთად ადგილობრივი თვითმმართველობა. ფესტივალი ჩვენს ქალაქში 29 აგვისტომდე გაგრძელდება.